მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Real Racing 3-ს, მართალია ვთქვი რომ გადავიღებთ Troll Face Quest-ს. ამას აუცილებლად გავაკეთებთ Troll Face Quest-საც გადავიღებთ, მაგრამ ამასთანავე გადავიღებ Real Racing 3-ის რამოდენიმე ნაწილს. ამიტომ მოდით, წავიდეთ რბოლაზე. როდესაც Troll Face-ის ერთ ვიდეოს გადავიღებ, იმის შემდეგ წამოვა აგარიო, სლიზერიო, აგარიო არა, სლიზერიო, რაღაც დრაგ რეისინგები და რაღაც მაგარი თამაშები. ახალი რაღაცა გაგვიხსნა ვითომ მაშინ გავხსნა. ოხ, დამღალა. იტყვები ვითომ რაღაცებს ხსნის, მაგრამ სამში არაფერსაც არ ხსნის. ჩემო მეგობრებო, წავედით რბოლაზე, სხვა რა მაგჩენია წავიდეთ რბოლაზე. რამდენიმე სამ წრეს გადავიღებ დღეს. ნუ შეიძლება პატარა წრეები იყოს, მაგრამ არა უშავს. ცოტა კითი შეიძლება ჩართვას. როცა ჩართავთ, აღე შედიოთ, შედიოთ უკვე. გიგა. 87, ხო არა, ჩემი ისა მეგობარია გიგა 87 Anything Games-ი, მაგასაც აქვს არხი. რაღაც თვალი მოკარგი გიგა ეწერა და მე მგონი ეგ უნდა იყოს ეს, არ ვიცი. საქმე ჩავწეთ და ჩემი ხმა კარგად ისმოდეს, ცოტა რა ბოლომდე ჩავწე. არა უშავს, ვაიმე ძალიან ლაგავს ვიდეოს რო ვიღებ. არა და ვიდეოს გარეშე საერთოდ ლაგავს ხოლმე. აი იმენა ვაფშე საერთოდ. აუ, გაიწირა ფორდო. გადი ბიჭო, გადი ბიჭო, გადი, გადი. ეხლა ამ საფრთხეში შევიარე კორივი. ვა, შენი. ბაბუც, გამატარე, გამატარე, გამატარე. გამატარე რა შენ, გეუბნებიან უნდა გაიგონო. გაგდე გე. წავედი, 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 გადავჭერი, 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 მე ხეზე ვარ. გადადი, გადადი, გადადი გზიდან, გადადი გზიდან. მიდი, მიდი, მიადგი, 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 მიდი, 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 მიდი. ო, კაი მანქანა გვყავს, იმიტომ რომ ჩელენჯერია. არა და ეგ ფორდიც მყავს. ასე ისე დატუნინგებული. ნუ ძრავა ბოლომდე აქვს დატუნინგებული და მაგრა იდგავს. 170 სადმე აქვს. არა, ეს 178 იდგავს, იმიტომ რომ ბოლომდე არ მყავს დატუნინგებული, ბოლომდე რო დავატუნინგებ, უფრო მეტად იდგავს. აქ მოსახვევია ცოტა შევიდეთ, მაგრამ ეხლა უნდა მივაწვეთ, ჩამოვიტოვეთ Nissan Silvia. აქ შევიდეთ მოსახვევში კარგად. გემრიელად, იქიდან ავივაცვეთ მგონი. იქიდან მოკლედ შევიდეთ. მიდი, მიდი, ლომო, მიდი, მიდი, მიდი. მაგრამ უნდა მივაწვეთ, რომ მოვიგოთ და ფინიშიც გამოჩნდა, იქ დავინახე ერთი მოსახვევი და დაგვრჩა ფინიშამდე ოღონდ ერთი და ძალიან დიდი მოსახვევი. დიდი რა, ანუ ცოტა გრძელი მოსახვევია. ერთი სიტყვით ვაგრძელებთ მეგობრებო. მეორე შევედი, რაღაც პრობლემა იყო. დამიჯახეს და უბრალოდ ვიდეო დავასტოპე. გაზმიცემაც დამავიწყდა და შევედით მეორე, არა და გახსოვს რა პირველი მივდიოდით, მაგრამ არა უშავს, ამო ეხა შემდეგ რბოლაზე გავიდეთ. უფ. ეს ვივლით სამ რბოლას. ეს პირველი იყო, ეხა მეორე და მერე მესამე. ნუ Real Racing სამის ვიდეოებში ზოგ ოთხ რბოლას ვივლით, ზოგ სამს, ზოგ ვაფშე შეიძლება ერთიც ვიაროთ, ზოგ ორი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთ რბოლას მოვმდი სამი წუთი და რაღაცა ერთი წუთი კიდე ლაპარაკს მოვმდი, რაღაცა ველაპარაკობდი ჩემ მეგობრებთან, რაღაცა დღეს წარმოგიდგენთ, ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს გიგა 57 მაგრამ მაინტერესებს და აი ვინ იყო პროსტა იმენა მაგრა მაინტერესებს ძალიან. 57 ნეტა ჩემი მეგობარი ხო არა? იმედი მაქვს ეგ არის. მე რო კითხავ, ხა წასული მგონი უცხოეთში. ხო, უცხოეთშია წასული, სადღაც უკვე ოთხი დღეა თუ ხუთი. რა მგონი უცხოეთშია. უცხოეთში რა, საზღვარგარეთ. ხო, აზერბაიჯანში თუ სადღაც. აგე გიგაო. ეს მაინტერესებს, მაგრამ ვინ არის? ნეტა მაგის სახე მაცოდი. უპა, წავედით. მივიდგით. მიდი. მიდი, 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 ო, სილვია უყურე. სილვია და თავისნაირი სილვიები, ნახე რას ედგამენ. მიდი, ჩავარღვევით, ცოტა პანჯერაშიც გავიხედოთ. პორტის პანჯერაში რო ხედავ ხოლმე, ვერავინ სად არის, იმიტომ რომ პანჯერაში ცოტა მიჭირს. პანჯერა გაწეული აქვს. ნუ შეგთან სანამ კი ვხედავ, მაგრამ ეგ შენ ხარ ბიჭო? აუ, გამატარე რა ონე. აუ, რა მიიდგა? არ გაპატიებ გიგა. მოიდი ბიჭო, მიიდგი რა, მიიდგი, მოგზინავს. შეიძლება ბოტებთან არ ვთამაშობდი, აზზე არა ვარ. ო, შენი იქიდან გადავედი. ჩაუდექი, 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 აი გაუშვა. არ გაუშვა, ეგრე ჩაუდგა. შეიძლება მესამე შევიდეთ, ცოტა თბილი არის. ჯანდაბა დონაფები და ეგ რაღაცები არა ჯდია, ფაქტში კი არა ვართ. მიდი, მიდი გემოტარები, მიდი რა, მიაწექ, მიდი რა. მიდი, please. მიდი, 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 მიდი. მიდი, რა გჭირს? ჩელენჯერო. რა გჭირს ბიჭო? თუ გაკეთება ძალა, მიდი რა. აი ახლა რომ დავიდგათ წესით. ეს ჩვენია, მე არ უნდა შევიდე. ჩვენი მიდი, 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 ჩელენჯერო, მიდი, ჩელენჯერო, მიდი, ჩელენჯერო, მიდი, მიდი, ბიჭო, მიდი, რა გჭირს? წავაგე, წავაგე, ჯანდაბა. შეთ. კაი რა. ჩელენჯერო, კაი რა, კაი რა, კაი რა. მესამეზე როგორ გავედი ბიჭო? აუ, არ და კაიფულებს მაძლევს. კაი, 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 კაიზე კაიფულებს მაძლევს. და მალე ბენისაც ავაწყობთ. ავაწყობთ რა, ვიყიდით. ლეველებსაც ცოტა-ცოტა იმატებს. უფ. არ მინდა ჯერ. ჯანდაბა არ უნდა იქნა. ჯანდაბა, ძრავი ბოლომდე მომატე და შესაბამის ადგილს საშუალება აქვს. როგორც მინდას მაინც ეს ვიდეოში გითხარით. ცოტა გაცივებული ვარ მეთქი, ისიც არის გაცივებული ვარ ცოტა ცხვირში და თუ გაიგონ ეს ჩემი ცხვირში გაჭედილი ლაპარაკი, ძალიან გთხოვთ, არ შეიმჩნიოთ, ძალიან გთხოვთ. კიდე მინდოდა მეთქო, ძალიან გთხოვთ, დამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ, დასაბსკრაიბეთ და დააჭირეთ რეკლამებს. ეს მინდოდა მეთქვა და აუ ეს ონეზე შევიდი, ვინ არის ბიჭო? კაი რა, ონე რა, კაი რა. მიდი ონე. გამოჩნდი ბიჭო, რა იყო? ეხლა ეს სკაიპიც რომ მქონდეს, ერთად ვილაპარაკებდით. ოკეი, გიგა. ეგაა ბიჭო, გიგა. ეს ოკეი. მიდი აბა, ჩავადგი. მიდი, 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 მიდი. აუ, შეგმარგა საქე ამ შევვალ შუაში. რა უსილიო ნახე, მოიქესტანი. აა, ნაკლებს ვერ იყავი სილვიას გასწრებას უნდა დავლევდებოდი, მაგრამ სილვია ჩამოიტოვე და ესეც. სილვიას რომ ჩამოიტოვებდი, გიგა, რა ეგ ლურჯი მანქანით დააწირო მიკატაობს. აი სულ პირველი მიდის კიკა ბიჭო. ვიკა? ვიკა ავიღა. აუ, მაგრამ ეს გავუვარეთ აქედან, გავუვარეთ, მიდი, მეექვსე, მეხუთე, მეოთხე. ეგრე, კაია, აქ იშვებს ეჭვია. ნუ მიისწრებ ეგრე, მაინც არ დაიშვებ. ხაი მედია მეოთხე არში ვარ. აუ, იმედი მაქვს. ბიჭო, ისინი რა სიქისტებიან რა იყოთ? მიდი რა, მიდი. აქ გიგაო. აუ, კაი რა გიგა გამიშვი. ბიჭო, რა სიქისტება ამის მანქანა რო. მგონი ონეზაშვილია ეს. და არ მიშვებს. მოკელაო! შენ თუ ხარ გიგა. კაი ბიჭო, კაი. ხა მეორე უნდა შევიდე. მეორე. ეგრე, შეგიარე კურივით. კარგა, პაკა პაკა. ამასაც დაეწევა თორე. ბზკ, ამასაც დავეწევოდი, მაგრამ ამას ვერ დავეწევი, მაგრა იდგას ეს. ამას ვერ დავეწევი. ეხლა ხო ვაფშე ვეღარ დავეწევი, დაიქესტა ეს უკვე, მიდი. მიდი. მაგარი მიდგომა რო ქონდეს ჩემსას, ვაიმე. მიდი რა. ოპა, კაი. სამი გვაქვს. ვინს ვიყიდი ვაფშე გულელს გახდი? აა ეს გიგა ჩამოვიტოვე. ჩამოგიტოვე ისე პატარა. ლეველ აპზეც გადავედით. იო. ხუთი პოინტი მიბაზარ. აუ რა კაია, კაია. აგი ლევანის. ესე ვარ მე. ლაი მეორე ადგილზე ვარ ლევანს შვილი. კარგი მეგობრებო, დღეს ჩვენ თუ მოგეწონათ არხი და თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი არხი, დააჭირეთ რეკლამებს და იყავით ჩემი ერთგული მაყურებლები. თუ გინდათ ვიდეო კიდე გადავიღოთ, დაწერეთ კომენტარებში, გადმოდით ჩემს YouTube, ჩემ Facebook გვერდზე, დამიწერეთ კომენტარები და ყველა კომენტარზე პასუხი იქნება გპირდებით. მომავალ შეხვედრამდე, ჩაო ჩაო!